რა თემაში არჩიეთ დარეჯან? მოგესალმებით, პირველ რიგში მე დღეს ვისაუბრებ უკანონო ფარულ მოსმენებსა და თვალთვალზე. Проблемазе, რომელიც მნიშვნელოვნად აფერხებს ჩვენი ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას და მიუხედავად ამისა, საზოგადოების მხრიდან სამწუხაროდ დღემდე არ იმსახურებს შესაბამის ყურადღებას. დღეს ჩემი მიზანია ეს პრობლემა მივიტანო თითოეულ ადამიანამდე, რომ ერთობლივად შევცლოთ ჩვენი ხელისუფლება დათმოს პოზიციები, ვაიძულოთ დათმოს პოზიციები. მადლობა დარეჯან, წარმატებას გისურვებთ როგორც ხელისუფლების იძულებაში რომ დათმოს პოზიციები ასევე დღევანდელ პრეზენტაციაში 7 წუთი გაქვთ ამისთვის დრო ჩაირთო. მოგესალმებით. ჩვენ დღეს აქ პრობლემებზე ვსაუბრობთ. პრობლემები სხვადასხვა სახისაა, თუმცა ყველა მათგანი ავადმყოფობასავითაა. ავადმყოფობას კი იგნორირებით ვერ განკურნავ. 2012 წელს, როდესაც პირველი უკანონო ფარული ჩანაწერები გასაჯაროვდა, ჩვენ გავიგეთ, რომ გვჭირს ავადმყოფობა. გვისმენენ, გვითვალთვალებენ, გვიქვეყნებენ. პრობლემა კი იმაშია, რომ ეს ყველაფერი აბებივით ჩავყლაპეთ. არაფერი არ გავაკეთეთ. ერთსულოვნება არ გამოვიჩინეთ, როდესაც საზოგადოების ნაწილი რუსთაველზე აპროტესტებდა. როდესაც კანონმდებლობის გამკაცრებას და ძალაუფლების დანაწილებას პარლამენტში წლები ითხოვდა. ვიცით, რომ გვისმენენ და გვითვალთვალებენ. თუმცა ეს ყველაფერი მხოლოდ მაშინ გვახსენდება, როდესაც პერიოდულად არჩევნების წინ პანდორას ყუთი პოლიტიკური ბრძოლის სიარაღი ხდება. მანამდე კი თავს არ ვიწუხებთ იმის გააზრებით, რომ ყოველდღიურად ჩვენ ირგვლივ უკანონოდ მოპოვებული ინფორმაციების საფუძველზე ათობით ადამიანს უჩუმრად აშანტაჟებენ. არ არსებობს იმაზე ბოროტი და საშინელი სამსახური, სადაც მე რამდენიმე წელი გავატარე. სახელი ასეთი არ აქვს. სახელი კეთილშობილურია. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. სინამდვილეში კი არაფერი არ უქმნის საფრთხეს ჩვენ სახელმწიფოს. არაფერი არ ხწნის ისე, როგორც ჩვენ. ჩვენ კიბო ვართ და მეც ერთ-ერთი მეტასტაზი ვარ. ეს არის სუსის ყოფილი თანამშრომლის წერილი, რომელიც თან ერთვის ბოლო 2021 წლის 13 სექტემბერს გავრცელებულ ფარულ ვიდეო ჩანაწერებს. არსად რომ არ წაგვეკითხა, რომ ძალაუფლება რყნის, ხოლო აბსოლუტური ძალაუფლება აბსოლუტურად რყნის, ამას ჩვენს რეალობაში მაინც დავინახავდით. ზოგადად ხელისუფლებისთვის მასების სამართავად აუცილებელია სხვადასხვა მიმართულებით ღრმა ცოდნაზე დაფუძნებული სწორი და თანმიმდევრული პოლიტიკა. დამოუკიდებელი საქართველოს 300 წლეულის განმავლობაში ჩვენი ხელისუფლება ამსაკეთ ძალიან პრაგმატულად უდგება და მასების სამართავად იყენებს ცოდნას იმისას, რისი გვეშინია, რას ვაკეთებთ, რას ვმალავთ. ჩვენ გისმენთ ყველას. ვაგროვებთ თქვენზე ცნობებს, ვაგროვებთ კომპრომატებს, ვიყენებთ თქვენ სისუსტეებს, გიგონებთ ჭორებს, გიტეხთ სახელს. ჩვენ გმართავთ. ამ მავნე რეალობას ისე შევეჩვიეთ, ზოგჯერ გონია წარმოუდგენელი და არნახული არაფერი გჭირს. გვისმენენ, გვითვალთვალებენ, აგროვებენ ჩვენზე ინფორმაციებს, გვაშანტაჟებენ და უარეს შემთხვევაში გვიქვეყნებენ. გადის წლები, იცვლება მხოლოდ შანტაჟის მეთოდები, რომელიც სხვადასხვა ფორმებს იძენს. არ იცვლება არც კანონი და არც ხელისუფლების ნება, რომ საკუთარი ქვეყნის პოლიტიკოსები, სამოქალაქო საზოგადოების წევრები, ჟურნალისტები, დიპლომატიური მისიის წარმომადგენლები, სასულიერო პირები, ბაღის აღმზრდელები და უბრალოდ რიგითი მოქალაქეები არ შანტაჟონ. დიახ, არ მოგესმათ, ეს რიგით მოქალაქეებსაც გეხებათ. მაგალითად, ამერიკაში უსმენენ და უთვალთვალებენ მხოლოდ ტერორისტებს, საქართველოში ყველას. არადა კანონში მკაფიოდ წერია, რომ არ შეიძლება პერსონალური ინფორმაციის უკანონოდ მოპოვება, დამუშავება, გასაჯაროვება. წერია, რომ ასეთი ქმედება დასჯადია. თქვენ გინახავთ, რომ მსგავსი ქმედებისთვის ვინმე დაისაჯა? არც მე. შესაბამისად, საკანონმდებლო ჩარჩოს გაცნობით თავს არ შეგაწყენთ.
არ დაგაინტერესებთ. ისევე როგორც არ აინტერესებს არც ხელისუფლებას და არც სასამართლოს. თქვენ ალბათ დაგაინტერესებთ რა მეთოდებით გვისმენენ და გვითვალთვალებენ, ან როგორ მიუხვდეთ რომ გვისმენენ და გვითვალთვალებენ. არ აქვს მნიშვნელობა Android-ის მომხმარებელი ხართ, iOS-ის თუ უბრალოდ ფანრიან Nokia-ს იყენებთ. მთავარია რომ ის თქვენი პირადი აგენტია, რომელსაც სულთან ატარებთ. არ აქვს მნიშვნელობა, რომელ სოციალურ ქსელს ანიჭებთ უპირატესობას. მთავარია რომ თქვენ პირად აგენტს, ტელეფონს აქვს IMEI კოდი და არსებობს სატელეფონო ანძები, რომლებიც ერთობლივად ქმნიან თქვენს კოორდინატებს, ისტორიას, ეგრეთ წოდებულ big data-ს. იციან ყველაფერი. აქციებზე დადიხართ თუ სპორტდარბაზში. ალკოჰოლზე დამოკიდებული ხართ თუ აზარტულ თამაშებზე. ფსიქოტროპულ აბებს იღებთ თუ რომანტიკულ შეტყობინებებს. ყველაფერს თქვენ შესახებ იყენებენ თქვენს წინააღმდეგ, თქვენ სამართავად. რაც შეეხება იმას, თუ როგორ მიხვდეთ რომ გვისმენენ და გვითვალთვალებენ. ფონური ხმები ტელეფონზე საუბრისას, ზუზუნი, ტელეფონის ელემენტის გაცხელება, გათიშვის დიდი დრო, გაურკვეველი შეტყობინებები. სპეციალისტები ამბობენ, რომ ეს ყველაფერი დამახასიათებელია ტელეფონისთვის, რომელიც ისმინება. თუმცა დანამდვილებით იმის თქმა, ისმინება თუ არა ტელეფონი, სპეცსამსახურის თანამშრომლებსაც უჭირთ. დიახ, მათაც უსმენენ. მათი რაოდენობა დაახლოებით 4000-მდეა და ჩვენ საყოველთაო მოსმენა თვალთვალში 140 მილიონს ვხვდით. ყველაფერი მათ ხელშია. ერთადერთი მაკონტროლებელი მექანიზმი, პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი სამსახური, რამდენიმე თვის წინ ჩვენ თვალწინ გაუქმდა. ასეთი იყო ხელისუფლების ნება. და დღეს ჩვენ გამოვიყურებით, როგორც მგელს ჩაბარებული ცხვარი. უკანონო მოსმენებისა და თვალთვალის პრევენციისთვის აუცილებელია კანონის გამკაცრება და ძლიერი მაკონტროლებელი მექანიზმის შექმნა, რომელსაც ჭირდება პოლიტიკური ნება. ამას კი წილხვედრილობა არ უზრუნველყოფს. საზოგადოების დაკვეთა უნდა იყოს. დიახ, საზოგადოების, ჩემი, თქვენი, თქვენი და თქვენი. ვინც ტელეეკრანებს მიღმა კომფორტულად მოკალათებული ისხედით და ფიქრობდით, რომ თქვენ არ გეხებათ. შეგახსენებთ, რომ დამოუკიდებლობა და თავისუფლება სტარტია და არა ფინიში. ამიტომ აირჩიეთ ქმედება ან უმოქმედობა იმის მიხედვით, როგორ სახელმწიფოში გსურთ ცხოვრება. დიდი მადლობა, დარეჯან. მადლობა. ხო, საინტერესო იყო და ბატონ ლევან. უნდა გითხრათ, რომ ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი თემაა და მე აბსოლუტურად გულშემატკივრობ თქვენს წარმოდგენს, რომ ეს არ საზოგადოებას ისე არ აქვს გულთან მიტანილი, როგორც საჭიროა. ამიტომ თვითონ ამ წარმოდგენის ფორმა შეიძლება უფრო მძაფრი ყოფილიყო. ყოველ შემთხვევაში მე ამას უფრო მიესალმებოდი, მაგრამ რაც იყო წარმოდგენი, ეს იყო სწორი. და ძალიან მნიშვნელოვანი, სერიოზული პრობლემა საზოგადოებაში ზოგიერთ გონია, რომ უსმენენ და რა მოხდა მერე. რაღაცნაირად ჩვენ ისეთი ქვეყნიდან ვართ გამოსული, რომ ისეთები გვინახავს, რომ ეგ თითქოს მნიშვნელოვანი არ არის, მაგრამ ძალიან ხშირად ჩვენ აღმოჩნდებით ხოლმე ძალიან უხერხო მდგომარეობაში. თუ კი ამ ხელისუფლებას და იმას, ვინც ყველაზე უფრო დიდი ხელისუფალია, არ მოსწონს ეს არ იქნებოდა. მაგრამ ეს არის იმ მანკიერების ნიშანი, რა პიროვნება გვაზდის თავზე. აი ეს მოსმენები მისი გემოვნების ნიშანია. ამიტომ ჩვენ კარგად უნდა ვიცოდეთ, როდესაც ვიღაცას ხარს უჭერთ, ხარს უჭერთ იმას, ვისაც უყვარვართ, თუ ხარს უჭერთ იმას, ვისაც ჩვენი სიკვდილი სურს, ოღონდ კი გაიგოს რამე ჩვენზე და გვიბწკინოს, გვიკვლიოს და გვესროლოს. ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა და ძალიან სერიოზული გადაწყვეტა გიდება. რთული თემაა და კომპლექსური, ხო? ნინო? ეს პრობლემა არ არის ელიტარული პრობლემა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მიცოდეს ჩვენმა საზოგადოებამ და სხვა შორის აი ბოლოს რომ სუსის არქივებიდან გამოჟონა იმ ჭაობმა, ხო? კრებსებს რომ ეცახით. აი მე მგონი მანდ მაინც დაინახა საზოგადოებამ, რომ არ აქვს მნიშვნელობა შენ ექიმი ხარ, მასწავლებელი ხარ, თქვა პოლიტიკის მიღმა ხარ, თუ ჟურნალისტიკის მიღმა ხარ, ანუ წარმოადგენ თუ არა იმ ნაწილ საზოგადოების, რომელიც შეიძლება არ იყოს სიმპათიური, თქვა ხელისუფლებისთვის, მაინც შეიძლება მსხვერპლი გახდე
აი ამ ძალიან მანკიერი, ძალიან უხერხული პროცესის და დანაშაულებრივი პროცესის და როგორი სამწუხაროა, რომ აი სუსი ხო, რომელიც უნდა იყოს საამაყო დაწესებულება, სადაც შეიძლება იმუშაო, ასოცირდა აი ამ ძიმე ამბავთან. ალბათ რამდენი პროფესიონალი მუშაობს ხომ იქ და მათი სახელები, რომ იტყვის, რომ სუსში მუშაობს, ასოცირდება დისტანცირების სურვილთან. გინდა რომ გაწიო ეს ხალხი. არ ეურთიერთო, გონია რომ ყველა გასრულია ამ ამბავში. ეს არის უმნიშვნელოვანესი ამბავი, მეც ვისურვებდი უფრო მეც იმძაფროს, იმიტომ რომ ჯერ მარტო ჩემ სფეროში აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრს გვისმენენ. კი არა და სტაჟიორებს უსმენენ ჩვენს პროგრამაში, ეს აღმოაჩინა სუსის აი ამ კონკრეტულმა არქივებმა გახსნილმა. ორი დღის მოსულ სტაჟიორს თუ აქვს დარეკილი უფლებამოსილ პირთან, მისი ჩანაწერიც კი არსებობს. წარმოგიდგენიათ, ანუ ისიც კი აყვანილია აღრიცხვაზე. ეს არის უმნიშვნელოვანესი პრობლემა, რომელიც აუცილებლად უნდა დავასრულოთ ამ ქვეყანაში და ეს უნდა გააკეთოთ თქვენ და ჩვენ ერთად, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც მგონია, რომ სამწუხაროდ თქვენი თაობის პრობლემათ იქცა. იმ პრობლემათა შორის არის, რომლის გადაჭრაში ალბათ უფრო მეტი აქტივობა თქვენც უნდა გამოიჩინოთ ახალგაზრდებმა. დიდი მადლობა.